ერთხელ მოგესალმებით უყურებთ ქრონიკას 9-ზე. გვიან ღამით ოპოზიციური პარტიებისა და არასამთავრობო ორგანიზაციების ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლებმა თბილისში ბარმაყაშვილის აღმართზე საინფორმაციო პლაკატები ჩამოხიეს, რომელიც გამჭრალობის კანონს ეხებოდა. მათ ტევეიმეთთან მხოლოდ ის თქვეს, რომ სამოქალაქო აქტივისტები არიან. ქართული ცნების ახალგაზრდული ფრთის ინფორმაციით კი აღნიშნული დაჯგუფების წევრები არაფხიზელ მდგომარეობაში იყვნენ და არ უთქვამთ მისი დაკვეთით ანადგურებდნენ პლაკატებს. მათივე განმარტებით აღნიშნული პლაკატები მოსახლეობის რომელიც მხოლოდ ინფორმაციული ხასიათისა, ადგილზე მობილიზებული იყო საპატრულო პოლიციის რამდენიმე ეკიპაჟიც. ხევე პლაკატებს, რომელიც არის საინფორმაციო წყარო საზოგადოებისთვის და წვის ზუსტ ინფორმაციას რა ხდება დღევანდელ დღეს. და ყველა ეძახიან დეზინფორმაციას, თვითონ წყვეტენ ყველას, ყველას მაგივრად თვითონ ეძახიან ყველაფერს. კანონს ეძახიან რუსულს, ვეკითხებით რატოა რუსული, პასუხი არ გვაქვს. ვეკითხებით დეკლარაციას რატო არავსებთ, ანუ რა არის პრობლემა დეკლარაციის შევსებაში, პასუხი არ აქვს. რატო ხევთ პლაკატს, ვინ გითხრა თუ დახიოთ, პასუხი არც მაგაზე არ არის. კიდევ ერთი ვიდეო ვრცელდება სოციალურ ქსელში, სადაც ამჯერად ჩანს, როგორ ხევს ნატა ფერაძე საინფორმაციო პლაკატებს გამჭრალობის კანონის შესახებ. მოქალაქეები ფერაძეს რამდენიმე კითხვით მიმართავენ, მათ შორის რატომ ხევს პლაკატებს, რომელიც მოსახლეობას სიმართლის გაგებაში ეხმარება და თვლის თუ არა თავს ამ ქმედების გამო სამშობლოს გამყიდველად. პასუხები მოსახლეობამ ვერც ამჯერად მიიღო. ანუ რას ახეთ რას, ანუ რას? სამშობლოს გამყიდველი ხარ? რა პლაკატს ახეთ გითხარით, აბა? რას ნიშნავს ეგ პლაკატი საზოგადოებას აუხსენით რისთვის ხეთ? ანუ რა არის პლაკატი სულები? ქართული ცნების დეპუტატი გიორგი ჩაკვეტაძე სოციალურ ქსელში ვიდეოს აქვეყნებს, სადაც ჩანს, როგორ ხევენ გამჭრალობის კანონის შესახებ ქართული ცნების მხარდამჭერების მიერ გაკრულ საინფორმაციო პლაკატებს ოპოზიციონერი აქტივისტები. ჩაკვეტაძის განმარტებით ნაციონალური მოძრაობა სიმართლეს პოსტების დაბლოკვით და პლაკატების ჩამოხევით უპირისპირდება. როგორც დეპუტატი აღნიშნავს, სმართველი გუნდი საზოგადოებამდე სიმართლეს მიიტანს და არ დაუშვებს ოპოზიციის მიერ ხალხის შეცდომაში მეორედ შეყვანას. ეგარო მეუბნებოდი რუსულიო, რა არის რუსული, მარტო მაგაზე გამეწყა ყველა. ცენზორად ვინ აღნიშნავს, რომ მისი გაკვრა შეიძლება და რისი არა, ქალბატონო. და იქნება ოპერაცია. მე თუ გავ გაკვრის ნებისმიერი პლაკატის გაკვრის უფლება და ხალხს არ აქვს ჩამოხების უფლება. თქვენ ვინ მოგწადათ? თქვენ რატო ვთქვით, რომ ინფორმაცია არ მივიღეთ? თქვენ რატო აცენზორებთ რისი გაკვრა შეიძლება და რისი არა? ჩინავს იცით? გეხვეწ. რას ხევთ იცით? გამჭირვალეობა არ გნებავთ? ნაციონალური მოძრაობის ცენტრალურ ოფისზე პარტიის მიერ საინფორმაციო პლაკატების ჩამოხევის შემდეგ გვიან ღამით ქართული ოცნების ახალგაზრდულმა ორგანიზაციამ პლაკატები ისევ გააკრა. რამდენიც არ უნდა ჩამოხიონ, მაინც გავუკრავთ, აცხადებენ ახალგაზრდულ ორგანიზაციაში. ესეც მოღალატე ნაცმოძრაობის ოფისი. რამდენსაც ჩამოხევენ, სამიმდეს გავუკრავთ. როგორც ეკუთვნით, სამშობლო არავისზე არ იყიდება. ევროპულმა პოლიტიკურმა პარტიებმა ხელი მოაწერეს შეთანხმებას, რომელიც საგარეო ჩარევისა და დეზინფორმაციისგან დაცვას ისახავს მიზნად. საუბარია 2024 წლის ევროპარლამენტის არჩევნებზე. მართლ გუნდში აღნიშნულ სეხმაურებიან და სვამენ კითხვას, რაც სასარგებლოა ევროპული დემოკრატიისთვის, რატომ შეიძლება იყოს ნეგატიური საქართველოსთვის. გამჭვირვალეობა და უცხოური გავლენისგან ლუსტრირება, ასე ვთქვათ, კიდევ უფრო მეტად მნიშვნელოვანი ხდება ევროკავშირის ქვეყნებისთვის, ის რაც არის სასარგებლო ევროპული დემოკრატიებისთვის, რატომ შეიძლება იყოს ნეგატიური ჩვენი ქვეყნისთვის, ვერავინ ვერსად ვერცერ დონეზე ვერ ახსნა. ეს კიდევ უფრო მეტად გვიმყარებს რწმენას, რომ ჩვენ სწორგზაზე ვდგავართ და პირველ რიგში ამ გზაზე ზუსტად დემოკრატიული და ეროვნული უსაფრთხოებიდან გამომდინარე ვიმყოფებით. გამჭრალობის შესახებ კანონპროექტზე ხელისუფლების ოპონენტები შინაარსობრივ განხილვაში კვლავ არ შედიან და ქრონიკის მიერ დასმულ კითხვებზე კონკრეტულ პასუხებს გაურბიან. მართველ პარტიაში კი კანონპროექტის მიზნებზე კიდევ ერთხელ საუბრობენ. გარდა ამისა, ქართულ ცნებაში ამბობენ, რომ არასამთავრობო ორგანიზაციებსა და პოლიტიკურ პარტიებს შორის ზღვარი წაშლილია. ამ კანონის მიღებისთვის შეგვიძლია ვიბრძოლოთ. ამ კანონის დაბეცადოთ, რომ არ მივაღებინოთ, მაგრამ თავარი ბრძოლა იქნება ოქტომბერში. მიზეზებზე საუბარს არ აპირებთ.
პირდაპირ ეთერში ცოტა დამიძახებ ნებისმიერ კითხვაზე თქვენ ნებისმიერ წამყვანთან ან წამყვანებთან ან ქართული ოცნების ვისთან წინდათ ხო არ ხართ ნამეცადინებიერ თემაზე გაგცემთ პასუხი მომზადებული არ ხართ პირდაპირ ეთერში დამიძახეთ და გაგცემთ ნებისმიერ კითხვაზე პასუხი ხალბი წუხილი მოდის მათი იქიდან რომ საქართველოში არასამთავრობო ორგანიზაციათა და პოლიტიკურ პარტიებს შორის არსებული ზღვა როგორ დიდი ხანია წაშლილია. ზოგიერთმა პარტიამ პირდაპირ შვილობილი არასამთავრობო ორგანიზაცია შექმნა იმისთვის, რომ შავი დიახ, შავი სქემების დალაგებით მოეპოვებინა უცხოეთიდან დაფინანსებები და შემდეგ ეს ყველაფერი ამ სოკოებით მომრავლებული არასამთავრობო ორგანიზაციების მეშვეობით მოხმარებოდა პარტიულ აქტივისტებს. Ოცხორი გამავლენის გამჭრალობის შესახებ კანონპროექტის სირგულე მსახიობი დავით ფეშტაშვილი ერთ-ერთი სპექტაკლის დასრულებისას სიტყვით გამოვიდა. ფეშტაშვილმა კანონპროექტს რუსული უწოდა და მის საფრთხეებზე გაამახვილა ყურადღება. საკითხის დაზუსტებისას თუ რატომ აღიქვამს მსახიობი კანონპროექტს რუსულად, ქრონიკასთან საუბრისას ფეშტაშვილმა ტრადიციული ნარატივი გაიმეორა. ევროკავშირის ქვეყანამ თითქმის ყველამ პროტესტი გამოთქვა ამ კანონის წინააღმდეგ. და სწორედ ამასთან დაკავშირებით ქართულ მხარეს უჩნდება შეკითხვები და თქვენ პირადად არ გაქვთ ამასთან დაკავშირებით შეკითხვა, რატომ მოქმედებს იგივე კანონპროექტები სხვა ქვეყნებში და რატომ მოგვიწოდებენ ჩვენ რომ არ უნდა მივიღოთ ეს კანონი? რას მეკითხებით ვერ გავიგე? კანონპროექტის კანონის მოწინააღმდეგეები სოციალურ ქსელში შაშანდელი აქციების ფოტოებს აზიარებენ, თითქოს ეს გუშინდელი აქციის ამსახველი იყო, რასაც მართლმგუჩი ამბობენ, რომ ხალხის რაოდენობას მნიშვნელობა არ აქვს და შეცდომაში შეყვანილი ერთი ადამიანიც არ უნდა არსებობდეს. პარლამენტის მიმდებარედ გამჭრალობის წინააღმდეგ გამართულ აქციას სახელისუფლებო გუნდში აფასებენ და ამბობენ, რომ 9 აპრილის როგორც დამოუკიდებლობისა და ეროვნული სულისკვეთების დღის გამოყენება დამოუკიდებლობისა და გამჭრალობის წინააღმდეგ ბრძოლისთვის რადიკალური ოპოზიციის ინტერესების მორიგი ლუსტრაცია. ოპოზიციისა და მესამე სექტორის მიერ ორგანიზებული აქცია რესპუბლიკის მოედანზე დაიწყო, საიდანაც მსვლელობით პარლამენტის შენობასთან გადაინაცვლეს. 9 აპრილი არის ჩვენი ეროვნული სულისკვეთების წმინდა დღე და როდესაც ამ დღეს ჩვენ ხედავთ, რომ ეს ადამიანები გამოდიან იმ აქციით, რომ არ იყვნენ დამოუკიდებლები და არ იყვნენ გამჭვირვალები, ამაზე მეტი ილუსტრაცია მათი მოღალატეობრივი ბუნების რა უნდა იყოს, ნელა თუ წარმოსადგენია ჩვენი მოქალაქეებისთვის. შესაბამისად, ნახეთ აქცია, სადაც კიდევ მოითხოვდნენ სააკაშვილის გათავისუფლებას, ახორციელებდნენ LGBT პროპაგანდას. რუსეთის წინააღმდეგ მოგებულ სამართლებრივ დავას კიდევ ერთხელ აფასებენ მართულ გუნდში. სახელისუფლებო პარტიაში აცხადებენ, რომ საერთაშორისო სამართლებრივ სივრცეში ქვეყნის პოზიციების გამტკიცება და გაძლიერება საგანგებო მნიშვნელობისაა. ცნობისთვის, სტრასბურგის სასამართლომ დაადგინა, რომ უკანონო ბორდერიზაციის შედეგად რუსეთი საქართველოს მოქალაქეების უფლებებს არღვევს. სტრასბურგმა რუსეთი დამნაშავედ ცნო სიცოცხლის უფლების დარღვევაში, თავისუფლებისა და უსაფრთხოების მუხლის დარღვევაში, პირადი და უჯახური ცხოვრების დაცულობის უფლებისა და საკუთრების დაცვის უფლების დარღვევაში, ასევე განათლების უფლების შეზღუდვაში. რეალურად არა მარტო გამარჯვება არის მნიშვნელოვანი, არამედ ის, რაც აყალიბებს ქართულ პოლიტიკას საერთაშორისო პროცესებთან მიმართებაში. და ეს უნდა იცოდეს ხალხმა, ამის გადაფარვა მიმდინარეობს წინა საარჩევნო პერიოდში თითქოს და ეს სააკაშვილის და მისი პერიოდის დამსახურება ყოფილიყოს, რომ არა მარტო სტრასბურგში მოვიგეთ სასამართლოები, არამედ ჰააგაშიც დავამტკიცეთ, რომ ჩვენ სწორედაც მართლები ვართ აი ამ დაპირისპირებაში. ლგბტ პროპაგანდის წინააღმდეგ საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით საპროცედურო საკითხთა და წესების კომიტეტი დღეს ხელმოწერების ნამდვილობას დაადგენს. დადგენილების პროექტის მომზადების შემდეგ დოკუმენტის საყოველთაო სახალხო განხილვები დაიწყება. ოპოზიციამ არ იცის საპარლამენტო მუშაობა, მან იცის მხოლოდ როგორ დადგეს ქუჩაში. მინიმუმ ველოდით, რომ გამოეხმაურებოდნენ არასრულწლოვნებში და ბავშვებში ლგბტ პროპაგანდის და აგიტაციის თემას. რა თქმა უნდა, მიმდინარე და უკვე სამომავლოდ სახალხო განხილვები და ეს საჯარო პროცესი კიდევ უფრო გააშიშვლებს მათ უღირს ღირებულებებს და ვერ დავარქმევთ ღირებულებებს, უღირს პრინციპებს, რომელზეც ისინი არიან დაფუძნებული და თავისთავად ნათლად გამოჩნდება ვინ სადგას.
Tertmet Utsda Hut April, Scomborit Helovis Monacoce Auto Transport, Smozroba, Shays Hudeva, Regionalican Terbis at the Infrastructure Summit, Rosalto, and Luxembourg Department is informatic. She the Sahamsi Pobrevnishno, Bisvaziani Gomborit Telovis Auto, and Luxis, Saria Bildatio Sam Shabis Pargrip, Shiolosakis Auto Transport, Smozroba, Icarzalepa. Troy Sahanishnu Perio, Chiato Transport, Imotrobes, Tashuris of Nishnovis, Felici Bakur, Sihelago, the His Auto, and Luxis Gavlit. Saria Bildatio Monacati Ramets. Moit South Project is Parglepshi, Comboris Saugel, the Hilmona Quetzemets, Ubnepse, and Hortzil Deba, Sadrenage System is Motskova, the Susti Grund Ebis Gamotsla. Projected Gatolis in Ebuliari, Saugel, the Hilmona Quetzemze, Metzger Ubnepse, Sadrenage System is Ada, Susti Grund Ebis Amotsla, Chesabamisat Samusha, specific in Gamon Dinari, Sacheroik Neba, Arcebuli exists, Dajra, Samida Not Metrande. Rats თავისთავად ვერ უზრუნველყოფს ავტოტრანსპორტის გამლადობას. Batumshi, Muslimebma, Ramadan, Bayramis, დღესასწაული აღნიშნეს, დღესასწაული მორწმუნეებს აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ მიულოცა. Ტონი კერიჟვაძის თქმით, მეჩეთების რეაბილიტაცია მოხდება, მუფთის განცხადებით კი ასევე აუცილებელია ბათუმში ახალი მეჩეთის მშენებლობაც. Surs qola morzmunas miulotso Ramadanis dgesastsauli usuro mat ojakhebs sikete chves kveqanas shvidoba meti pativitsemo da siqvaruli ertmanitis mimart chven zeimobt ertviani Ramadanis tvis marxvit lotsvit mirtseuli sulieri sulieri amaglebis nebebze gamarjvebis dgesastsauls bayrami sikharulis siqvarulis Urtiert Pativis Semis, Awad Opebis, Monahulebis, Oblebze, Dahmarebis, Ta Zogadat Pedmierebis, Trebia. Chronica Pedapere Tershisus, that adds a double and debatrabit.